სამედიცინო დაწესებულების მართვის ძირითადი ასპექტები მომხმარებელთან ურთიერთობა, დროის მართვა, ხარისხის მართვა, აუდიტორთა მომზადება სამედიცინო დაწესებულებაში. ეს ბიზნეს საკონსულტაციო კომპანია MCI Group-ისა და საერთაშორისო სტანდარტების ორგანიზაცია ISO-ს ერთობლივი სემინარის თემებია. ტრენინგში სხვადასხვა პროფილის კლინიკების ხელმძღვანელები, სამედიცინო სფეროს წამყვანი სპეციალისტები და ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები მონაწილეობდნენ. ამის მიზანი არის ქართულ ბაზარზე ხელი შეუწყოს სამედიცინო ორგანიზაციების გადასვლას საერთაშორისო სტანდარტებზე, უცხოელი მომხმარებლის მოზიდვას და მათ აზროვნებაში სამედიცინო ხარისხის თვითონ მომსახურების დონის ამაღლებას. ძალიან ბევრი კლინიკები საქართველოში არის აღჭურვილი თანამედროვე ტექნოლოგიებით, მაგრამ მთავარი არის სტორი მენეჯმენტი, სტორი მართვა. დღევანდელი სემინარს აქვს ჩემისთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა, მენეჯერებისთვის, მართველებისთვის, იმ ადამიანებისთვის, რომლებიც მართავენ კლინიკებს, რათა მან გაიზიარონ ის ევროპული გამოცდილება, რომელიც ამ კუთხით აქვს ჩვენ კოლეგებს, რომლებიც დღეს ამ სემინარს წარმართავენ.